აღდგის ხომ თავარი თემები კანონში შესული ცვლილებების თანახმად მუნიციპალიტეტებს ცენტრალური ბიუჯეტიდან გათანაბრებითი ტრანსფერის სახით თანხა აღარ გადაერიცხებათ. მომავალი წლიდან საშემოსავლო გადასახადი ცენტრალურ ბიუჯეტში გადაერიცხება, აქედან კი მუნიციპალიტეტებზე საერთო თანხის მხოლოდ 19% გადანაწილდება. დათვლის ახალი სისტემის მიხედვით მომავალ წელს აჭარა ჯამში 72 მილიონ ლარს მიიღებს, აქედან ყველაზე დიდი წილი ბათუმზე მოდის, ყველაზე ცოტა კი შუახევზე. Თუ სხვა მუნიციპალიტეტებში რამდენიმე მილიონზეა საუბარი, შუახევის შემთხვევაში ეს თანხა 250,000 ლარი გამოდის. სახელმწიფო ბიუჯეტიდან შუახევი ბოლო წლებში ისედაც ვერ იღებდა დიდი მოცულობის თანხას, ამის მიზეზად კი ჰესის მშენებლობა და ქონების გადასახადისგან შემოსული თანხა სახელდებოდა. სახელმწიფო ბიუჯეტიდან აჭარაში ყველაზე მცირე დაფინანსება 250,000 ლარი შუახევის მუნიციპალიტეტს ექნება. იმის გამო, რომ შუახევს საკუთარი შემოსავალი ქონების გადასახადიდან 6 მილიონი ლარი აქვს, ბოლო წლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან ტრანსფერს ვეღარ იღებს. ბიუჯეტს საკუთარი შემოსავლებითა და აჭარის ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით ავსებს. შუახეველებს საკუთარი სტაბილური 5 მილიონიანი შემოსავალი ჰესის აშენების შემდეგ გაუჩნდათ. თუმცა ამის შემდეგ ბიუჯეტი მნიშვნელოვნად აღარ გაზრდია. Თუ შარშან 13 მილიონი ჰქონდათ, წელს მათი დაფინანსება 11 მილიონია. ჰესის ქონების გადასახადიდან 5 მილიონი შუახევის მომავალი წლის ბიუჯეტშიც მოხვდება. წინა წლებში ვღებულობდით 4 მილიონ 100,000 ლარს და მიმდინარე წელში შუახევი ჰესის შემოსავლებმა მოხდა შესაძლებლობა ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯების მთლიანად გასაწევად, რის გამოც გათანაბრები ტრანსფერს ვღებულობთ. შუახევის მუნიციპალიტეტისთვის დღეგეგეს გადასახადიდან მხოლოდ 0.3%-ის, ანუ 250,000 ლარის გამოყოფას არ ემხრობა მაღალმთიანი აჭარის მაჟორიტარი. აზორ ბოლქვაძე იმ დროს იხსენებს, როცა ხელისუფლებასთან ერთად მოსახლეობას, რომელიც ჰესის მშენებლობას ეწინააღმდეგებოდა, პირობა მისცა, რომ ჰესის მშენებლობით მუნიციპალიტეტის შემოსავლები გაიზრდებოდა. ბიუჯეტის განხილვის პროცესში დეპუტატი ამ საკითხის დასმას აპირებს. ციფრებში ჩვენ ვერ დავეთანხმებით, იმედია მივახცევ მიზანს, რომ ნამდვილად ის ხალხზე რაც დაპირებულია შესრულდეს. შუახევისაგან განსხვავებით ქობულეთი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 9 მილიონს მიიღებს. წელს მუნიციპალიტეტს გათანაბრებითი ტრანსფერით 6 მილიონ 453,000 ლარი გამოიყო. შარშენ კი 4 მილიონ 894,000. არის ამის რესურსი დაახლოებით 3.5 მილიონი შეიძლება დაიმატოს. ბათუმი 47 მილიონ 953 ათასი, ქობულეთი 9 მილიონ 304 ათასი, ხელვაჩაური 6 მილიონ 410 ათასი, ქედა 6 მილიონ 111 ათასი, ხულო 2 მილიონ 170 ათასი, შუახევი კი 250 ათასი. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში მუნიციპალიტეტებისთვის ეს თანხაა გაწერილი. თვითმმართველობებისთვის აღარ იქნება გამოთანაბრებითი ტრანსფერი, ისინი ახალი პრინციპით დაფინანსდებიან. ქვეყნის მასშტაბით დღეგეგეს შემოსავლიდან მუნიციპალიტეტებზე 19% გადანაწილდება, მუნიციპალურ ბიუჯეტში დარჩება ქონების გადასახადი. ახალი შემოთავაზება უფრო სამართლიანია და ეს თქო უფრო შეუწყობს დეცენტრალიზაციის იდეებს. თუ მიმდინარე წლის გათანაბრებითი ტრანსფერით აჭარის 5 მუნიციპალიტეტისთვის 56 მილიონ 652 ათასი ლარი გაიწერა, მომავალი წლის გეგმა 72 მილიონია. მოსახლეობის რაოდენობა ერთ-ერთი მთავარი პირობაა, რაც დაფინანსებას განსაზღვრავს. ამასთან ახალი პრინციპი წინა წელს გამოყოფილი თანხის მაქსიმუმ 25%-ით გაზრდას ითვალისწინებს. დაანგარიშება დამოკიდებულია სხვადასხვა პარამეტრზე გამი პროექტის მიხედვით. ეს არის მუნიციპალიტეტში მოსახლეობის რაოდენობა, 6 წლამდე ასაკის ანუ ბავშვების რაოდენობა, 18 წლამდე ასაკის მოზრდათა რაოდენობა. საქართველოს პარლამენტში 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა უკვე დაიწყო. ერთი თვე რჩება იმის გასარკვევად, რის გამოყოფას აპირებს აჭარის მთავრობა მუნიციპალიტეტებისთვის რესპუბლიკური ბიუჯეტიდან. ბათუმში მაიაკოვსკის ქუჩაზე ავარიულ სახლში მცხოვრები მოქალაქეები უსაფრთხო გარემოს ითხოვენ.